საქართველოს მელიორაცია კახეთში დღეისათვის 100-ზე მეტ თევზსაშენ მეურნეობას ამარაგებს. წყლის კომპანია ახორციელებს ინფრასტრუქტურის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, რომელიც რეგიონში რამდენიმე ათეული წელია არ ჩატარებულა. შედეგად წყალი მიეწოდება არა მხოლოდ სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთებს, არამედ რეგიონში არსებულ თევზსაშენ ტბორებსაც, რომელთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. კომპანიის მიერ სატყურო მეურნეობებზე წყლის მიწოდების მაჩვენებელი ყოველწლიურად იმატებს. 2013 წელს საქართველოს მელიორაციამ მომსახურება გაუწია 957 ჰექტარ ტბორს. დღეის მდგომარეობით რეგიონში წყალი მიეწოდება 1600 ჰექტარზე მეტ სატყურო მეურნეობას. პრობლემები იყო მეტბორეობისთვის, მებაღეებისთვის, მებოსტნეებისთვის, რომელიც რო არასაკმარისი რაოდენობის წყლები მოდიოდა, სანიაღვრელი იყო გადავსებული და მელიორაციის საქმიანობის შედეგად გაიწმინდა კოლექტორები, არხები და მოდის წყლები. ტბა შევიძინეთ, გვინდა რომ თევზი მოვაშენოთ, თევზი მოვიყვანოთ. შპს საქართველოს მელიორაციამ გაწმინდა მიმღები არხი თითქმის 400 მილიმეტრის დიამეტრის მილი სავსე მოდის წყლით. ტბა შეივსო, ერთ კვირაში თითქმის იმდენი წყალი მივიღეთ, რომ ნახევარი ტბა არის სავსე.